მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სოციალურად დაუცველები დახმარების შეჩერებასა და შეწყვეტაზე ჩივიან. სოციალური დახმარების გაცემის წესში ცვლილებები შევიდა. დღეს ჩვენ სწორედ ამ ცვლილებებზე ვისაუბრებ და ჩვენი გადაცემის სტუმარი არის სოციალური მომსახურების სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის სოციალური მომსახურების ცენტრის უფროსი დავით გოგალაძე. მოგესალმებით, ბატონო დავით. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ვიდრე დეტალებზე ვისაუბრებდეთ, მინდა გკითხოთ, მიმდინარე წლის მაისიდან დეკლარაციის გადამოწმება ახალი მეთოდით დაიწყო. სამცხე-ჯავახეთში ახალი მეთოდით დეკლარაციების გადამოწმების შემდეგ რამდენ ბენეფიციარს შეუწყდა დახმარება? Რამდენ ბენეფიციარს შეუწყდა გეტყვით? დაახლოებით ალბათ 200 ბენეფიციარს, მაგრამ ამავე დროს რამდენს დაინიშნა იმასაც გეტყვით. დიახ. იმიტომ რომ მარტო ოქტომბერში 70 ბენეფიციარს დაინიშნა. სექტემბერში 95 ბენეფიციარს დაინიშნა. დიახ. იმის წინ აგვისტოში კიდევ 90 ბენეფიციარს დაინიშნა. ისე რომ მარტო უწყდება და არ ენიშნება, ეს არ არის მართალი. ერთ ნაწილს უწყდება რაღაც მიზეზების გამო, მეორე ნაწილს ენიშნება. ზოგს ისევ ქონდა და ისევ უგრძელდება დახმარება. კი ბატონო, ანუ დარჩა ისევ ჩვეულებრივ გაუგრძელდა. ანუ ფაქტობრივად რო დიახრო ზოგს შეუჩერდა და შეუწყდა, ზოგს ახლიდან დაენიშნა. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ვიღაცას ყველას უწყდება. კი ბატონო, ანუ ის რაოდენობა, რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, ვისაც დაენიშნა, ფაქტობრივად თითქმის უტოლდება იმ რაოდენობას, ვისაც შეუწყდა. თითქმის უტოლდება, დაახლოებით ასეთი პროცენტია. დაახლოებით ასეთი პროცენტია. თითქმის უტოლდება, მაგრამ ეს არის ცოცხალი პროცესი, მიმდინარე პროცესი. დღესაც ვიღაცას დაენიშნა და ვიღაცას შეუწყდა ან შეუჭერდა. ხვალაც ასე იქნება და ეს პროცესი წლის ბოლომდე უნდა დამთავრდეს. და აი მაშინ გამოჩნდება რამდენს ამ ახალმა მეთოდმა რა გამოიწვია, რამდენი შეწყვეტა ან რამდენი ახალი დანიშვნა. კი ბატონო, რა არის ის ძირითადი ცვლილებები, რაც ამ ახალ მეთოდს ძველისგან განასხვავებს? ბატონო დავით, რომ გითხრათ. ახალ მეთოდს რა განასხვავებს ძველიდან? ჯერ ერთი, რეალურად რაც ამოღებულია დეკლარაციიდან, იმაზე ვისაუბროთ, ეს არის საყოფაცხოვრებო ტექნიკა, რომელიც შედიოდა დეკლარაციაში და საკმაოდ დიდ აჟიოტაჟში წევდა, რატომ და შევიდეს ტელევიზორი ან რაღაც ან სარეცხი მანქანა. ეს ამოღებულია დეკლარაციიდან, აღარ არის. სამაგიეროდ დეკლარაციაში ცოტა სხვა რაღაცებია ჩაწერილი, მაგალითად საცხოვრებელი ფართია შეტანილი დეკლარაციაში და ასე შემდეგ. შესაბამისად რაღაცები შეიცვალა, მეთოდოლოგიაც შეიცვალა, ის გამოთვლის ქულის გამოთვლის ფორმულაც შესაბამისად შეიცვალა. შეიცვალა ცვლადების რაოდენობა. ცვლად ჩვენ ვეძახით იმ ნივთებს და იმ შემოსავლებს, რომელიც იცვლება დეკლარაციაში. მაგალითად იცვლება მიწის ფართი, ხო? ეს ცვლადია. ადრე უფრო მეტი იყო ცვლადები, ეხლა უფრო ნაკლებია ცვლადები. ამით ვცდილობდით, რომ უფრო გაგვემარტივებია ქულის დათვლის პროცედურა და ყველაზე აი ღატაკი და ღარიბი მოსახლეობიდან, რომელსაც ჩვენთან განაცხადი აქვს შემოდანილი, ყველაზე უფრო შეჭირვებული ხალხი შეგვერჩია, ვისაც აუცილებლად ჭირდება საკვებად, არა სხვა რამისთვის, არა სწავლის ფულის გადასახადისთვის, არა ტანსაცმლის, არამედ იმისთვის, რომ ვისაც მართლა რეალურად უჭირს, ის ყველაზე მინიმალური ფენა რომ შეირჩეს და დაკმაყოფილდეს და ამ გადასახადს. კი ბატონო, გასაგებია რომ აღარ არის, ანუ აღარ ემატება ქულების ოდენობა იგივე ტექნიკაზე, სარეცხის მანქანა თუნდაც კომპიუტერი და ასე შემდეგ. რა არის ის, რაზეც ქულების რაოდენობა ემატება ბენეფიციარს ამ ახალი მეთოდით? არა, ემატება არა, ყველა მონაცემს, ანუ ყველა ცვლადს, როგორც ჩვენ ვეძახით, აქვს თავისი შესაბამისი კოეფიციენტი. დიახ. ეს დამოკიდეს კოეფიციენტები არის როგორც ადამიანის ასაკზე დამოკიდებული, როგორც ისე ადამიანის განათლებაზე დამოკიდებული, ბინის ფართზე, სადაც ცხოვრობს. კი ბატონო. იმ მიწის ფართზე, რა მიწის ფართსაც ცხოვრობს. აი ამ მიმართულებით ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით არის რაიმე ცვლილება შესული, ანუ თუნდაც იგივე ბინის ფართთან დაკავშირებით, იგივე მიწის ფართთან დაკავშირებით. ბინის ფართი არ იწერებოდა.
წინა დეკლარაციებში ბინის ფართი არ იწერებოდა. ეხლა შესაბამისად არის ცვლილება, რახან ჩაემატა ბინის ფართი თავისი ახალი კოეფიციენტებით. რა თქმა უნდა, ცვლილება არის და ეს აი მაგალითისთვის რომ ავიღოთ, დავუშვათ მე თუ მქონდა 2 ოთახი და დავუშვათ მივიშენე 1 ოთახი, ეს სხვადასხვა დეკლარაციაში იმ 2 ოთახს სხვადასხვა წონა აქვს. ვერ გეტყვით რომ 2 ოთახმა შეიძლება გადაწყვიტოს ქულის რაღაცა რაოდენობა, ანუ დახმარების მიღება არ მიღების საკითხი. სხვადასხვა დეკლარაციაში იგივე ფარდს, იგივე დენის გადასახადს სხვადასხვა წონა აქვს, გესმით? იმის და მიხედვით სხვა კოეფიციენტები როგორია. კი ბატონო. შეჯერებული ხდება, შეჯერებულად ხდება ამ ყველა მონაცემის დაანგარიშება და არა ისე რომ ერთ დეკლარაციაში შეიძლება ბინის ფართმა თქვათ 1000 აციოს ქულა, მეორე დეკლარაცია შეიძლება 10000 აციოს ქულა. ისე რომ არ არის ეს ერთ პირო ერთგვაროვნად გარკვეული რომელ დეკლარაციაში ბინის ფართს რაწონა. დიახ, თქვენ განაცხადეთ რომ ახალი მეთოდოლოგიით გარკვეულწილად გამარტივდა ქულების დათვლის პროცესი. რაში მდგომარეობს კონკრეტულად ეს სიმარტივე რო აღმოჩნდა? გამარტივდა იმით რომ ბევრი ცვლადები იყო და ის და აი თუნდაც არ იწერება იგივე საყოფაცხოვრებო და რაღაც ადრე სხვათაშორის იყო ისეთი მონაცემები რომელიც უფრო მეტს უხერხულობას იწვევდა. მაგალითად? მაგალითად რამდენი ხნის ფეხმძიმია ოჯახის წარმომადგენელი. იქ იყო გრაფა, თუ ფეხმძიმია, რა ხნის ფეხმძიმია, უნდა ჩაწერილიყო. იყო ასეთი შემთხვევა ერთ-ერთ ოჯახში მამაკაცი ძალიან შეურაცხყოფილი დარჩა და სოციაგენტი გინაღამ გაგვილახა კიდევაც, როცა კითხეს ფეხმძიმია თუ არა თქვენი მეუღლე და რა ხნის. და ახლა ამ ახალი მეთოდით ესეთი რაღაცები უკვე გამორიცხულია. Ну კონკრეტულად იქ საკმაოდ ბევრი ცვლადია ჯერ კიდევ და კონკრეტულად ყველა ცვლადზე ალბათ აზრი არ აქვს შეჩერებას, იმიტომ რომ არ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თითოეულ ცვლადს სხვადასხვა დეკლარაციაში სხვადასხვა წონა აქვს. კი ბატონო, გასაგებია. ეს კონკრეტულად რაც შეიძლება დაავადებებს, ბატონო დავით, თუ დაემატა რაიმე დაავადებები, რომელსაც აქამდე ქულის დათვლისას არ ითვალისწინებდით. ამიმართულებითაც ხომ არ არის რაიმე ცვლილება? ამიმართულებითაც არის ცვლილება, უბრალოდ ადრე იყო შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 ინსულინ მომხმარებელი აუცილებლად ყოფილიყო. უნდა ყოფილიყო ფორმაში დაფიქსირებული, რომ ეს დეკლარაციაში შეგვეტანა და ქულაზე ემოქმედა. ახლა ყველა ტიპის შაქრიან დიაბეტზე, მხოლოდ წამალზე უნდა იყოს პაციენტი დამოკიდებული, ყველა ტიპის შაქრიან დიაბეტზე თან გაშიფრულია უფრო კონკრეტული დაავადებებია ჩამოთვლილი. ახლა იმ შაქრიან დიაბეტს აქვს თავისი სტადიები, თავისი საფეხურები, იგივე გულის უკმარისობას აქვს თავისი საფეხურები, სუნთქვის უკმარისობას თავისი რაღაც სტადიები აქვს და ეს უფრო კონკრეტულად არის გაშიფრული, როგორი ავადმყოფი უნდა იყოს, რა დიაგნოზი უნდა ქონდეს, რომ ასეთი ფორმა ასი დაფიქსირდეს დეკლარაციაში და იმოქმედოს გულის დათვლაზე. ანუ დაემატა, ხო, რაღაცა შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული დაავადებები დაემატა, კი. აი ამ მიმართულებით ხომ არ გაიზარდა ბენეფიციერთა რაოდენობა, ამან რამდენად იმოქმედა? ბენეფიციერთა რაოდენობა ყველა ვარიანტში უნდა გაზრდილიყო და ეს ცვლილებაც სწორედ ამაზე იყო გათვლილი. ადრე ყველა ოჯახის ყველა წევრი ღებულობდა ერთი და იგივე თანხას. დიახ. ოჯახის ერთი უფროსი წევრი ღებულობდა 60 ლარს, დანარჩენი წევრები 50 ლარს. ეხლა თანხა დამოკიდებულია ქულაზე, დიფერენცირებულია თანხა. ქულის ოდენობაზეა დამოკიდებული. 30000 ქულამდე ოჯახის ყველა წევრი ღებულობს 60 ლარს, 30-დან 57000 ქულამდე ოჯახის ყველა წევრი ღებულობს 50 ლარს, 57000-დან 60000 ქულამდე ოჯახის ყველა წევრი ღებულობს 40 ლარს და 60000-დან 65000-ამდე ოჯახის ყველა წევრი ღებულობს 30 ლარს. 65000-დან 100000 ქულის ჩათვლით ოჯახში მყოფი ყველა ბავშვი ღებულობს 10 ლარს. კი ბატონო, ისე რომ თანხის მიმღებთა რაოდენობა, დიახ, რა თქმა უნდა, გაიზარდა. აი ესეც გადი, იმიტომ რომ ქულების რაოდენობა მაიცია ჯერ ერთი 65000-ამდე. დიახ, 57000-დან 65000-ამდე. და გარდა ამისა, იმის ზევითაც ბავშვებს სახელმწიფო ეხმარება.
კი ბატონო, ძირითადად რა კატეგორიის ჯგუფების წარმომადგენლებს მოეხსნათ ამ ახალი მეთოდის დათვლის შემდეგ დახმარება? ეს თუ არის შესაძლებელი რომ განისაზღვროს? ეს არის მარტოხელაძეები, პენსიონერები, მარჩენალ დაკარგულები? არა, ჯერ ეს პროცესი არ დამთავრებულა, გაანალიზებული, ამას ყველაფერს სტატისტიკური დამუშავება და ანალიზი უნდა, ეს პროცესი ახალდაწყებულია. აი, პროცესი რომ დამთავრდება და გაანალიზდება ყველა მონაცემი, ამის შემდეგ ალბათ გვეცოდინება რა კატეგორიასა. ალბათ არ არის ეს რამე კატეგორიაზე დამოკიდებული, არ ვიცი, ჯერ არ აქვს ეს გაანალიზებული. დიახ, იცით რა მაინტერესებს? მესმის რომ შესაძლოა ჯერ სტატისტიკა ზუსტად დათვლილი არ გაქვთ, თუმცა სამუშაო პროცესში ხომ არ იკვეთება, რომ აი დაუშვათ კონკრეტულად ამ ახალმა მეთოდმა რომელიმე კატეგორიის ჯგუფს უფრო მეტად დააკლო და წინა მეთოდოლოგიით იყო რაღაცა დამოკიდებულება პრაისის პრაქტიკული დაკვირვებიდან გამომდინარე. ოჯახში როცა ორი წევრი იყო, ცოლქმარი მაგალითად, პენსიონერები, ხშირ შემთხვევაში და თანხის მიმღებები, ერთი წევრი რო რჩებოდა იგივე მონაცემებით, მოდიოდა მაღალი ქულა. ეხლა ეგეთი არ შემიმჩნევია. ახლა ასე აღარ არის. ეხლა ნუ ყოველ შემთხვევაში დაკვირვებით არ შემიმჩნევია. თან ეს საკმაოდ ისაა ჯერ გასავლელია რა. მუშა პროცესია და ნახოთ რა იქნება რა. ამას იმიტომ რომ ერთი თვის და ორი თვის დაკვირვება არ არის საკმარისი ამისთვის. კი ბატონო, სამხრეთის კარიბჭეს იმ ოჯახებზე, რომლებსაც დახმარება შეუჩერდათ ან შეუძლოთ, არაერთი სიუჟეტი აქვს მომზადებული და მე მინდა ერთ-ერთი ასეთი სიუჟეტი გიჩვენოთ ბატონო დავით, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა თინათინ ზაზაძემ მოამზადა და მოდით ვნახოთ სიუჟეტი. რამეს ვამობ ხალბატონო ცუდი რამეს დილიდან ხმაური იყო ადიგენის სოციალური მომსახურების სააგენტოში. სოფელ წარბასტუმაში მცხოვრებმა ბახტურიძეებმა სოციალური დახმარების მოხსნა გააპროტესტეს. ბახტურიძეები დახმარების დაუყოვნებლივ დანიშნას ითხოვდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში 32 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილის ოფისში დატოვებას აპირებდნენ. მშობლები აცხადებდნენ, რომ მათი ერთადერთი შემოსავალი პენსია და სოციალური დახმარება იყო. მისი მოხსნის შემდეგ ოჯახს ძალიან გაუჭირდა და შვილის რჩენის საშუალება აღარ აქვთ. მაგრამ ბავშვს არ დაენიშნება სოციალური დახმარება. მე სახლში შემყვანი არა ვარ. მე სახლში არც ზეთი მაქვს, არც შეძალოსულში ვის თუ ხინდა ვისამეში ვიზარდი ვარა? ერთი კონდეთ ეს ბავშვი თქვენ იყოს დახმარება თქვენ იყოს. ერთი დღე შეინახეთ როგორი მოსავლელია და მე გააკეთეთ ყველაფერი. ადიგენის სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელმა პეტრე აფრიამაშვილმა ბახტურიძეებს ის დეკლარაცია აჩვენა, რომელზეც მათ თავად აქვთ ხელი მოწერილი. როლანდ ბახტურიძე ადასტურებს, რომ დეკლარაციაში ასახული მონაცემები სწორია. რატომ შეუწყდა ოჯახს დახმარება, სააგენტოში ვერ გპასუხობენ. პეტრე აფრიამაშვილი ფიქრობს, რომ დეკლარაციაში მაღალი ქულები სავარაუდოდ ოჯახის საკუთრებაში არსებული მიწების დამატებამ გამოიწვია. სამწუხაროდ ბატონ როლანდის ოჯახმა მიიღო დასაშვებზე მაღალი ქულა და შეჩერებული საარსებო შემწეობა აღარ დაუგრძელდა. შემწეობა არ იყო მოხსნილი, იყო შეჩერებული, მაგრამ მაღალი ფულის გამო უკვე მოხდა შეწყვეტა. ბახტურიძეები აცხადებდნენ, რომ თუ დახმარებას არ დაუნიშნავდნენ, შვილს სააგენტოში დატოვებდნენ. პეტრე აფრიამაშვილმა დასახმარებლად 112-ზე დარეკა და პოლიცია და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა გამოიძახა. პოლიციის თანამშრომლებს ფაქტზე რეაგირება არ მოუხდენიათ. მათი თქმით, თუ ოჯახი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის დატოვების შესახებ განცხადებას დაწერს, ამ შემთხვევაში მას თავშესაფარში გადაიყვანენ. ოჯახი პროტესტის ნიშნად ტოვებს განყოფილებაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს, რომელსაც სერიოზულად ესაჭიროება ან მშობლის მეთვალყურეობა, ან ექიმის. ძალიან გთხოვთ. საბოლოოდ ბახტურიძეებმა წერილი სოციალური მომსახურების სააგენტოს დირექტორის ზაზა სოფრომაძის სახელზე გააგზავნეს. ისინი ამბობენ, რომ წერილის პასუხს დაელოდებიან და ამის შემდეგ გადაწყვეტენ, როგორ მოიქცნენ. როლანდ ბახტურიძე, რომელიც მეორე ჯგუფის ინვალიდია, სოფელ წახანში მეუღლესთან და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილთან ერთად ცხოვრობს. ოჯახის ერთადერთი შემოსავალი მისი და მისი შვილის პენსია 300 ლარია. გოგონა პირველი ჯგუფის ინვალიდია და დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. იმ შემთხვევაში, თუ სოციალურ დახმარებას არ დაუნიშნავენ, ოჯახის დიასახლისი თვითმკვლელობით იმუქრება. შოუკდო მაქანას და ბეწმოიკლათ და არ მინდოდი ასეთი ცხოვრება. ასე შეზღუდული ცხოვრება ხომ მინდოდები არა ვარ, რაღაცა დიმასკნა. არ მინდა, მოუკლა, მამასაც მოუკლა, ბეს მოუკლა, თავსა და პასუხი როგორც უნდა ისწიაგო.
როგორც ნახეთ, სიუჟეტში აცხადებენ, რომ ბახტურიძეების შემთხვევაში დეკლარაციაში მაღალი ქულები ოჯახის საკუთრებაში არსებული მიწების დამატებამ გამოიწვია. აი, ანუ ნაკვეთის მეტი ოდენობით დამუშავება მოხდა მათ შემთხვევაში, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ოჯახის შემოსავალი გაიზარდა და ამიტომ შეუჩერდათ, შეუწყდათ უბრალოდ ჯერ შეუჩერდათ და შემდეგ შეუწყდათ ბახტურიძეებს დახმარება, ბატონო დავით. არა მარტო. სამწუხაროდ მე არ შემიძლია პერსონალური მონაცემების გამჟღავნებაში ჩამეთვლება და ამ ოჯახის მონაცემების ეთერში გახმოვანება არ შემიძლია. თუ არა რაღაც მონაცემებს გეტყოდით, რომელიც დამტკიცებდა, რომ არა სწორად არ მოქცეულა სოციალური აგენტი და არც სააგენტო. მე ანუ ერთი ის რომ მეთოდოლოგიაა შეცვლილი. ამ ოჯახს რა ქვია, ნუ როგორ თქვა, რომ არც ისე ძალიან უჭირს ამ ოჯახს, როგორც ამას თავად წარმოაჩენს, ამას გულისხმობს. როგორც ამას თავად წარმოაჩენენ. ოჯახს აქვს რაღაც შემოსავლები, რაც დაფიქსირებულია დეკლარაციაში. აქვს შემოსავლები, რაც დაფიქსირებულია დეკლარაციაში. რამაც გამოიწვია მაღალი ქულის დაანგარიშება. კი ბატონო, ამ გოგონას დაავადება რამდენად დაისახება? დაფიქსირებულია. აი კიდევ მეკითხებით, რამდენად დაისახება? ამ გოგონას დაავადება დეკლარაციაში დაფიქსირებულია და მოქმედებს კიდევაც ქულაზე, მაგრამ რამდენად დაისახება? გეუბნებით, რომ ასე კონკრეტულად არ შეიძლება თქვა. ეს კომპლექსურად ითვლება სხვა მონაცემებთან ერთად. ეს მონაცემიც ითვლება. და საერთო ჯამში გამოდის ესეთი ქულა. არა, მარტო დაავადება რამდენად დაისახება და რამდენ ქულას მატებს ან აკლებს. კი ბატონო. ამის თქმა შეუძლებელია. კი ბატონო. თქვენ აცხადებთ, რომ მას რეალურად უფრო მეტი აქვს შემოსავალი და უშუალოდ ვიდრე თავად ამას თუნდაც იგივე სიუჟეტში აცხადებს. ერთ რამეს გეტყვით ამასთან დაკავშირებით. რეგიონში 23000 ოჯახია დარეგისტრირებული ჩვენს მონაცემთა ბაზაში. 23000 ოჯახი თვლის, ესე იგი, რომ მას უჭირს და სახელმწიფოსგან დახმარება ჭირდება. რეგიონის 23000 ოჯახი დაახლოებით 40%-ია ჩვენი მაცხოვრებლების. და თქვენ როგორ ფიქრობთ, სახელმწიფო შეუძლია ან უნდა ეხმარებოდეს ფულადის აღსრებით თავისი მოსახლეობის 40%-ს? შესაბამისად, ამ რაოდენობის ხალხიდან ჩვენი პროგრამა ცდილობს ყველაზე გაჭირვებულ ხალხს ამოარჩიოს. ყველაზე გაჭირვებული ხალხი, ყველაზე ცუდ მდგომარეობაში მყოფი ხალხი ამოარჩიოს და იმას გაუწიოს დახმარება. ეს ახალი მეთოდი, ეს რამდენად არის ამაზე მორგებული? ან რაიმე ხარვეზებს ხომ არ ხედავთ თქვენ აი სამუშაო პროცესში? თუ გამოჩნდება რაიმე ხარვეზები, მე დარწმუნებული ვარ, ამაზე მარტო მე არა და ზემდგომი ორგანოები მუშაობენ. და თუ რაიმე ხარვეზი გამოჩნდება, დარწმუნებული ვარ, რომ მეთოდოლოგიაში შევა ცვლილებები ისევ მოსახლეობის სასარგებლოდ. კი ბატონო, თქვენ ხომ არ შეგიძლიათ რაიმეზე, რომელიმე ხარვეზზე მიგვანიშნოთ, რაც შესაძლოა დასახვეწია, გამოსასწორებელია სამუშაო პროცესში, რაც თქვენს რეალობაში დააფიქსირეთ? ჯერ ვერაფერს ვერ გეტყვით, სანამ ამისი სტატისტიკური დამუშავება არ მოხდება ამ ყველაფერი მონაცემების. და როდისთვის უნდა დასრულდეს უკვე? წლის ბოლოსთვის ეს პროცესი უნდა დასრულდეს და თუ გამოიკვეთა, რომ რაღაცა ნაკლი აქვს ამ მეთოდოლოგიას, ამ შემთხვევაში მეთოდოლოგია შეიცვლება. აქ მე დარწმუნებული ვარ, როგორც აქამდე შეიცვლა და პირველი ცვლილება არ იყო ეს და ეს ყველაფერი ხალხზე მორგებული რომ იყოს, იმ გაჭირებულ ფენაზე მორგებული რომ იყოს, იქით ცდილობს ჩვენი მთავრობა, რომ შეიცვალოს. კი ბატონო, ანუ წლის ბოლოსთვის ანუ გვექნება სურათი რა მოგცა ახალი მეთოდით? კი, სურათი გვექნება, რა თქმა უნდა, ცდომილება არის ნებისმიერ პროგრამაში. კი ბატონო. ამ პროგრამასაც ექნება რაღაც ცდომილება, მაგრამ დაახლოებითი სურათი გვექნება. ამასთანავე მე მინდა კიდევ დავამატო, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვეხმარებით ამ მოსახლეობას, თვითმართველობის ორგანოები კიდევ ეხმარებიან ამ დამატებით. თვითმართველობის ორგანოები ეხმარება გამგეობა, ეხმარება მუნიციპალიტეტი, ეხმარება გუბერნია. იმის ზევით, ვთქვათ 65000-ის ზევით, 100000-ამდე, 200000-ამდეც უფინანსებენ ოპერაციებს,
ამასთანავე ვიცი რომ უსინათლოებზე რაღაც სოციალურ ბიუჯეტში გამგეობისაც და მუნიციპალიტეტსაც ჩადებულია თანხა მათი დახმარების. ისე რომ ყველანაირად ცდილობს მთავრობა რომ ამ გაჭირებულ ხარს ხალხს გვერდში დაუდგეს და რაღაცნაირად დაეხმაროს. კი ბატონო, თუმცა ის ორი თვე, როცა შეუჩერდათ რიგო ჯახებს დახმარება, საკმაოდ მძიმე იყო მათთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრს გარდა ამ სოციალური დახმარების არანაირ შემოსავალი არ აქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ ამ ორი თვის ხარჯზე სახელმწიფომ გარკვეული თანხის ეს ხომ არ დაზოგა ცოტახნით რაღაც თარხას აკუმულირება ხომ არ გაუწია? არა, არა, ეს ხომ პროცესია, პროცედურა, რომელიც უნდა განხორციელდეს. ქულის დათვლას ჯერ განცხადება უნდა დაიწეროს, ეს განცხადება უნდა შევიდეს შესაბამისად ბაზაში, უნდა გადამოწმდეს დუბლირდება ხო არა თუ არა ბაზაში ახალი განცხადება, ამის შემდეგ უნდა შეიფსოს დეკლარაცია, შემდეგ უნდა დაითვალოს ის რეიტინგო ქულა, შემდეგ იბეჭდება პროგრამულად თუ მოვიდა დანიშნა დანიშნვის ფურცელი, სოციალგენტი ისევ მეორე თუნდა წავიდეს ან მესამეთ, იმიტომ რომ შეიძლება სახში არ დახვდეს ბენეფიცია და შეიძლება სამჯერ მოუწიოს წასვლა და უნდა დანიშნოს და ამას ხომ ეს ხო დროში დაწერილი პროცესია. ის სამუშაოა, ეს არის სამუშაო, რომელიც უნდა შევსრულდეს, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით და ეს ჩემთვის და თქვენთვის ძალიან გასაგებია, თუმცა იმ ოჯახებისთვის, რომლებსაც სხვა ტიპის შემწეობა და სხვა შემოსავალი არაფერი აქვს, მათთვის უფრო რთულია ბატონო. მე არავფიქრობ, რომ არიან ბევრია ისეთი ოჯახი, რომელიც მარტო შემწეობაზეა დამოკიდებული. თუნდაც ის ბეხტურიძე, ხო, ბეხტურიძის ოჯახი ორი პენსიონერი ყავს სახში და ორი პენსიონერი 300 ლარია თუნდაც. ისე რომ მარტო ამ დახმარებაზე არ ამგონია რომ თუ პენსიონერია სახში, იმას აქვს, თუ ინვალიდია აქვს პენსია, თუ პენსიონერია აქვს პენსია, სახელმწიფო ბენეფიტებს ღებულობს, სახელმწიფო დახმარებას ღებულობენ. დიახ. შესაბამისად და ის ორი თვე ეს იძულებით, ნუ თუ იმან მიიღო დაბალი ქულა ისევ, რა თქმა უნდა ის ორი თვე წაუნაზღაურდება. там ერთიანად მიიღებს ამ ფულს. თუ მაღალი ქულა მიიღო და არ შეესაბამება მონაცემები ქულის, აი ახლა ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულისკენ მიდის, რამიდან გკითხოთ გადაცემის დასრულებამდე. გასულ წელს ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ ჯერ კიდევ გასული წლის მონაცემები 16000 ბენეფიციარს შეუწყდა დახმარება და მიზეზი იყო ის, რომ ძალიან ბევრს აღმოაჩნდა საკმაოდ დიდი შემოსავალი, ძვირადღირებული ქონება, მანქანები და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში რამდენად დაფიქსირდა ასეთი ფაქტები? მე ერთ ფაქტს, მარტო ერთ ფაქტს გეტყვით, საკმაოდ იყო ეს გასულ წელს, მარტო ერთ ფაქტს გეტყვით. ერთ-ერთი ოჯახი აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, მე დასახელებისგან თავ შევიგავებ. ერთ-ერთი ოჯახი აღმოჩნდა, რომელსაც თვიური შემოსავალი ჰქონდა დაახლოებით 2000 ლარი. ან თავიდან როგორ მოხდა, თუ შემდეგ მოხდა? თავიდან არ მუშაობდა, თავიდან არ მუშაობდნენ, შემდეგ დაიწყეს მუშაობა და არ შეატყობინეს. ამისი ვალდებულება აქვს ოჯახს, რომ გაჩნდება ოფიციალური შემოსავალი, უნდა შეატყობინოს ჩვენ სააგენტოს. არ შეატყობინეს, ჯერ ერთმა დაიწყო მუშაობა, მერე მეორე მუშა დაიწყო და ორი მაღალანაზღაურებადი სამსახური ჰქონდა და თან დახმარებას ღებულობდნენ. ამიტომ ეს გადამოწმება, აი ამაზე ძალიან დაგვეხმარა შემოსავლების სამსახური. ეხლა უკვე ამ სამსახურიდან მონაცემები გვაქვს და კონტროლდება ეს სიტუაცია. უფრო მარტივად კონტროლდება ახლა და ასეთი შემთხვევებისგან დაზღვეულები ვართ. დიახ, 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 დიახ. ის ვისაც რეალურად შემოსავალი მაქვს, მან არ მიიღოს ღარიბის ხარჯზე სოციალური დახმარება სახელმწიფოსგან. საკმაოდ ბევრი იყო შარშან, მართალი თქვა ბატონმა სერგენკომ, შარშან საკმაოდ ბევრი იყო ესეთი. აი თუნდაც იგივე შემთხვევები თუ დაფიქსირდა, რომ დავშოთ ან ზვირადღირებული ავტომობილი ჰქონდათ შეძენილი, ან არ ვიცი რაიმე ასეთიც თუ გახსენდებათ. ავტომობილი ეში ავტომობილიც ჰქონდათ შეძენილი შეიძლება, მაგრამ თავის სახელზე რო არ აფორმებენ ესეთი შემთხვევაც შეიძლება იყიდა, არის ხო შემთხვევები ყიდულობ ავტომობილს და არ აფორმები კიდე ვიღაცაზე, იმიტომ რომ არ დაგიფიქსირდეს ის და შემწეობა. ხო არა, შეიძლება სხვა მიზეზების გამო, მაგრამ ნუ შეიძლება ამ მიზეზის გამოც. ნუ ახლა რომ ავტომობილი ასე მოქმედებს და სხვათა შორის ეხლა საბჭოთა წარმოების ავტომობილიც აღარ იწერება დეკლარაციაში, ძველი და იაფასიანი ავტომობილები აღარ იწერება.
დეკლარაციაში სიცხლე. ადრე ყველა ტიპი სიცერებოდა და 250 ლარიანი ავტომობილიც ავტომობილათი წერებოდა და 10000 დოლარიანიც ავტომობილათი წერებოდა. ესეც შეიცვალა სხვათაშორის. ხოდა მოკოთ ახალმა მეთოდმა, როგორც თქვენ აცხადეთ, გაამარტივა ბევრად. კი, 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 რაღაც პროცესები გაამარტივა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც ბატონი დავითისგან მოვისმინეთ, დაახლოებით ამ ახალი მეთოდით გადამოწმების შემდეგ დაახლოებით 200 ადამიანს შეუწყდა, ბენეფიციარს შეუწყდა დახმარების მიღება, თუმცა დაახლოებით ამდენივეს მიეცა საშუალება, რომ მიიღოს სოციალური დახმარება. ამ შეგახსენებთ, რომ ჩვენ სოციალური დახმარების გაცემის ახალ წესებს საუბრობდით, ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ სოციალური მომსახურების სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის სოციალური მომსახურების ცენტრის უფროსი დავით გოგალაძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად დაგეგმეთ.